am გაკვეთილზე ჩვენ შევეხებით ტერმინებს, რომლებიც დაკავშირებულია ალგებრულ გამოსახულებებთან. პირველ რიგში, რა არის ალგებრული გამოსახულება? ალგებრული გამოსახულება ესა რიცხვების და ასოითის სიმბოლოების ერთობლიობა, რომლებიც ერთმანეთთან დაკავშირებულია მოქმედებების ნიშნებით. Ანუ იგულისხმება არითმეტიკული მოქმედებების ნიშნები. Და ამავე დროს ეს უნდა იყოს სინტაქსურად გამართული კომბინაცია. Აი მაგალითად, აი ესეთი ჩანაწერი. 2x y მიმატებული 3x კვადრატი გამოკლებული 17y. Ai ეს არის ალგებრული გამოსახულება. Მაგრამ ai ასეთი ჩანაწერი x მიმატებული y ჩხილი 5 გამოკლებული 7. Ეს არ არის ალგებრული გამოსახულება, რადგან იგი სინტაქსურად გაუმართავია. Რატომ არის სინტაქსურად გაუმართავი? Იმიტომ რომ აქ ხედავთ ერთ ადგილას ფრჩხილი იხსნება და მას თან არ ახლავს ფრჩხილი, რომელიც ხურავს ამ ფრჩხილს. Ესე იგი, აქ რომ იყოს მეორე ფრჩხილი, რომელიც ამ ფრჩხილის შესაბამისი დამხურავი ფრჩხილია, მაშინ ეს იქნებოდა ალგებრული გამოსახულება. Ეს არ არის ალგებრული, იმიტომ რომ სინტაქსურად გაუმართავი ჩანაწერია. Ეხლა შემდეგი ტერმინი. Რა არის წევრი? Ანუ იგულისხმება ალგებრული გამოსახულების წევრი. Წევრი არის შეკრების ან გამოკლების მოქმედებების შემცველი ალგებრული გამოსახულების შემადგენელი ნაწილი, რომელიც თვითონ არის ალგებრული გამოსახულება. Როგორც წესი, წევრს თან აყოლებენ თავის ნიშანს. Ესე იგი, რა ნიშანიც უწერია წინ, თქვა პლუსი ან მინუსი, იმ ნიშანს გულისხმობენ, რომ ის ნიშანი წევრის შემადგენელი ნაწილია. Აი მაგალითად, თუ ჩვენ განვიხილავთ ამ ალგებრულ გამოსახულებას, რომელიც თავდაპირველად დავწერეთ. Ამ გამოსახულებაში წევრებია აი ეს 2xy, ასევე წევრია 3x კვადრატი და წევრია მინუს 17y. ესე იგი, ამ გამოსახულების წევრებია 2xy 3x კვადრატი და მინუს 17y. ესენი არის წევრები. Შემდეგი ტერმინი. თანამამრავლი. თანამამრავლი არის ისეთი ალგებრული გამოსახულების შემადგენელი ნაწილი, რომელიც გამრავლება შეიცავს, ანუ გამრავლების მოქმედების შემცველი გამოსახულების ერთ-ერთი წევრი. Აი მაგალითად, ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს, ვთქვათ, 2xy, მისი თანამამრავლებია 2 x და y. Თითოეული მათგანი არის თანამამრავლი. Მაგრამ აქ თანამამრავლება შეიძლება მივიჩნიოთ, თქვა, თვითონ 2x-ი, ესეც თანამამრავლია. Თუ x და y-ს ადგილებს გაუცვლით და გვექნება მაშინ 2yx-ი, რაც იგივეა, რაც 2xy, მაშინ 2y-იც თანამამრავლია. Ასევე თანამამრავლია xy-იც. Ესე იგი, ნებისმიერი შემადგენელი ნაწილი,
რომელიც არის გამრავლების ერთ-ერთი, გამრავლების მოქმედების ერთ-ერთი წევრი. არის თანამამრავლი. შეგვიძლია განვიხილოთ თანამამრავლად. თანამამრავლი შეიძლება იყოს უფრო რთული ალგებრული გამოსახულება. აი მაგალითად თუ გვაქვს ასეთი ალგებრული გამოსახულება x კვადრატი გამრავლებული 3x მინუს 2x y კვადრატი. აი ამ ალგებრული გამოსახულების ერთ-ერთი თანამამრავლი არის x კვადრატი, ხოლო მეორე თანამამრავლი არის 3x მინუს 2x y კვადრატი. აი ესეც თანამამრავლია. ამავე დროს თუ კიდევ გავაგრძელებთ ამ დაშლას და დავშლით მას მამრავლებად, თანამამრავლები იქნება x და x, იმიტომ რომ x კვადრატი თავის მხრივ იშლება როგორც x-ის და x-ის ნამრავლი და თვითონ ეს წევრი, რომელიც ასევე თანამამრავლია 3x მინუს 2x y კვადრატი. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს გამოსახულება თავდაპირველად რომელიც ჰქონდა არის აი ამ ყველა თანამამრავლების ნამრავლი. შემდეგი ტერმინი ერთწევრი. ერთწევრი ეს არის ისეთი ალგებრული გამოსახულება, რომელიც მხოლოდ ერთი წევრისაგან შედგება. და თვითონ ეს წევრი თავის მხრივ შეიცავს გამრავლების მოქმედებებს. აი მაგალითად ერთ წევრი არის ასეთი გამოსახულება 3x კუბი გამრავლებული y-ზე. აი ეს არის ერთ წევრი, იმიტომ რომ ეს შეიცავს მხოლოდ ერთ წევრს. აქ რომ ყოფილიყო იმატების ნიშანი, მაგალითად რომ ყოფილიყო ასეთი გამოსახულება 3x კუბს მიმატებული y, ეს უკვე აღარ იქნებოდა ერთ წევრი, იმიტომ რომ იგი შეიცავს ორ წევრს 3x კუბს და y-ს. ეს არის მათი ჯამი, ორი წევრის ჯამი. ამიტომ აქედან ბუნებრივად მოდის შემდეგი ტერმინი, ეს არის ორ წევრი. ორ წევრი არის ისეთი ალგებრული გამოსახულება, რომელიც შეიცავს ორ წევრს თავისი სახელწოდებიდან, თვითონ სიტყვიდან გამომდინარე. მაგალითად ორ წევრია 200 მიმატებული 3b და ბოლოს ერთი ტერმინი, რომელიც ამ ყველაფერს აერთიანებს, ეს არის მრავალწევრი. მანამდე შეიძლება გავაგრძელოთ და ვთქვათ რა არის 3 წევრი, რა არის 4 წევრი, მაგრამ ამ ყველაფერს აერთიანებს ტერმინი მრავალწევრი. ეს არის ისეთი ალგებრული გამოსახულება, რომელიც შეიცავს 2-ს ან მეტ წევრს. აი მაგალითად მრავალწევრია 7x y მინუს y კვადრატი პლუს 3a პლუს b. ეს არის მრავალწევრი, იგი შეიცავს 3 წევრს. შემდეგი ტერმინი კოეფიციენტი.
Coeficient, ეს არის რიცხვი. Რომელიც თვითონ არის თანამამრავლი. ესე იგი, იგი არის თანამამრავლი. Ჩვენ გვახსოვს, რომ თქვით რა არის თანამამრავლი. Ესე იგი, კოეფიციენტი არის თანამამრავლი, მაგრამ იგი არის რიცხვი. Მაგალითად, თუ გვაქვს ასეთი გამოსახულება 3x კვადრატი გამრავლებული y-ზე. Აი აქ იგი შეიცავს რამოდენიმე თანამამრავლს. მაგალითად, თანამამრავლებად შეგვიძლია ავიღოთ 3 ერთი თანამამრავლი, მეორე თანამამრავლი x კვადრატი და y. Ну თვითონ x კვადრატი შეიძლება დაიშალოს. Ეს არის x-ი გამრავლებული x-ზე, მაგრამ ამას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. მთავარი ის არის, რომ ამ სამი თანამამრავლიდან ერთ-ერთი არის რიცხვი. აი ეს არის რიცხვი. ამიტომ მას ეწოდება კოეფიციენტი. Და კიდევ ერთი ტერმინი, ეს არის მსგავსი წევრები. ეს არის ისეთი წევრები, ალგებრული გამოსახულების ისეთი წევრები, რომლებიც განსხვავდებიან მხოლოდ რიცხვითი კოეფიციენტებით. Холод коэффициентებით. ესე იგი, სხვა ყველაფერი აქვთ საერთო. მათ შორის განსხვავება შეიძლება იყოს холод რიცხვითი კოეფიციენტები. მაგალითად, ესეთი ალგებრული გამოსახულება თუ გვაქვს. 4 ab + x - AB plus XY minus 2X plus 3 AB. Aia არის რამოდენიმე მსგავსი წევრი. Დავაკვირდეთ. 1 4 AB და AB ესენი მსგავსი წევრებია, იმიტომ რომ მათ შორის განსხვავება არის მხოლოდ კოეფიციენტი. Ამას პირველს აქვს კოეფიციენტად 4, მეორეს აქვს კოეფიციენტად 1. შემდეგ ასევე მათი მსგავსია 3 AB-ც, იმიტომ რომ ეს წევრიც მათგან განსხვავდება მხოლოდ კოეფიციენტით, რომელიც 3-ის ტოლია. ესე იგი მსგავსი წევრებია AB, 4 AB, AB და 3 AB. მათ მივაწეროთ ერთი და იგივე რიცხვი. Რომ ამით აღვნიშნოთ ის, რომ ესენი არიან მსგავსი წევრები. ასევე მსგავსი წევრებია x და -2x. იმიტომ რომ ესენიც განსხვავდებიან მხოლოდ კოეფიციენტებით. ორივეში მონაწილეობს მხოლოდ ერთი სიმბოლო. ეს არის x, რომელიც ერთი და იგივე სიმბოლოა ორივეგან. მათ შორის განსხვავება არის მხოლოდ რიცხვით კოეფიციენტებში. ამიტომ ესენი მსგავსი წევრებია. დარჩა ორი, ერთი წევრი, რომელსაც მსგავსი წევრი არ გააჩნია. Ანუ მისი მსგავსი წევრი არ არსებობს. ესე იგი, დავიმახსოვროთ, რომ მსგავს წევრებში ყველაფერი ერთნაირია. ასოითი აღნიშვნებიც არის ერთნაირი, ერთნაირ ხარისხებშია აყვანილი ეს ასოითი აღნიშვნები. მათ შორის განსხვავება შეიძლება იყოს მხოლოდ რიცხვით კოეფიციენტებში.